სპონსორისგან რაღაცეები რომ მივიღეთ საჩუქრად. სად არის? სად არის? მომე. შენ შემოყარე და ვაუ, ეს ჩემი ოთახისთვისაა? მომწონს. ეს რა? განფუთვა ნამდვილად, იმიტომ რომ არ არსებობს შეყუთვა და არსებობს შეფუთვა. შესაბამისად, არსებობს განფუთვა. დიახ. თუ მაინც და მაინც. ვაუ. ეს მართალია ფეხის დასაწმენდია, მაგრამ აი ესეც შეიძლება. არა, ხალიჩებს კარგი, შემდეგი რა ვიცი, რაღაცა შენ იცი რაც არის და მე უნდა ვაუ. აა! ხომ ჩანს რაც მთავარი. ხო? რომლიდან? მოდი, არ ვიცი, მოდი აქედან დავიწყოთ. ვაუ. ეს რა ლამაზი რაღაცაა. ეს. რა საყვარელია. საღდგომო. ჩვენ ეს მეზობელ მაღაზიაში შევიძინე. საღდგომო ხასიათის რაღაცა. ერთი სალომე. ვაუ. ეს ლამაზებია. მაშინ რა ჩავასხა და რა ჩამოგისხათ ხილის არაყი? რწყილი. ხილის არაყიც კაია. არა, არა, წყალი. მაგრამ ტპირი აქვს ხო? ეს არის წყლისთვის ჩემი აზრით და ანუ იმაში შეგიძლია ამაში შეგიძლია ჯუს, ჯუს, წვენები. წვენები გააკეთო. ფრეშები ეგრეთ წოდებული. ვაუ, ეს რა ლამაზი ლარნაკი გიყიდია სპონსორო. ამაში ჩავალაგებ ყვავილებს. მაგაში მოიცი კიდე მაქვს ლარნაკია სადღაც. აი ეს ლარნაკი ერთი. აჰა. არა, ლარნაკი ბევრია. ამას გვირილები მოუხდება. ხო, ხო გვაქვს ეგრეთ გვირილები, ხო? კი. ესე იგი, ესე გვირილები. ამას ტიტები. უე, ლარნაკები მეტი აღარ არის. ლარნაკი იყოს არა უშავს მეტი მაგიდა ხოა. ხო, თეფშები. თეფშები მაჩვენე. უფ. უფ. გემრიელი საცივი. საცივი და გემრიელი საცივისთვის. ბაჟე და ასე შემდეგ. ეს კიდე ერთია. ბევრია. ჩვენ კიდე რაღაცები გვაქვს წინაზე რაც ვიყიდეთ, მაგრამ აა, ისინი ხო. არა, სპონსორი ბევრ რამეს ყიდულობს წლის განმავლობაში ხოლმე, გვიგროვდება, მაგრამ განფუთვებისთვის. განფუთვებისთვის ახლა ესეც ლამაზია. ეს წინაზეც გვქონდა და მაგიტო ვიცი და ეს ძალიან საყვარელია. რაღაცა ძველებურ ბებოსებური მას გავს თეფშებს. ბებოებს რო ქონდათ ხოლმე. ამაზე რამე წვნიანს თუ მივიმზადებ. საყვარელია. ნუ ესენიც. ნუ ეს კიდე არის რაღაც. დავაბრუნოთ. დისლოკაციის ადგილს დავუბრუნოთ. აჰა, ეს ძალიან საყვარელია, ესეც, ეს ხაჭაპური. ეს ხაჭაპური, ლობიანი. ეგ ვიცი ეგეთიც, ესეც ძალიან საყვარელია და ეს ვიცი, იმიტომ რომ სპონსორსაც აქვს სახლში. სასაუცეები მგონი წინაზე ჩამოვიყენე და ეგეც არის სადღაც. აა, აქ არის ჭიქების ალბომი, აბა ნახე. ჭიქები? ეს არის მსხვრევადი რაღაცეები. აა. ეს არ მახსოვდა. შეიძლება სპონსორმა ძალიან დიდი ხნის წინ შევიძინა ეს. ალბათ, ალბათ, საყვარელი. ოიმე. მგონი თუ ხო რა. ალბათ ძმარი უფრო. ძმარი ხო? მგონი. ეს ჭიქები? ლამაზია. რეკლამას არ გავაკეთებთ, სად არის შეძენილი. ნახე, ნუ ეს შეიძლება ამან გაყიდოს ქაღალდო მაშინ შეფუთვა. საყვარელია. მაგრამ ეს ნახე აბა. ეს წესით ფერებში. რა. ლამაზია. წყლის. ხო, ეს ხო. აა. კიდე? აქ არის კიდე წითელი. აჰა, ეს იმის ეს საყვარელია. ფეხი არ ჩამეცა დანა. შეიძლება არ იცის, იმიტომ რომ მე ერთი მიკროფონი მაქვს, ჯერ არ შემიძენია ესე სამი-ოთხი სტუმრისთვის რა. და და მარტო ერთი მიკროფონი მაქვს. ნახე, ჩვენ გლობუსი განებია აქ. ეს კაია, ლამაზია. ეს რა საყვარელია? ხო. ძველებურ იმას გავს დანებს. ეს ძალიან საყვარელი კოვზია. მოვიდა ჩვენი დამხმარე. So beautiful. დამხმარე ხელოსანი. აი, არ ცხრა ჩვენ ესენი. აქაც რა. ეს ნახე, მე ამ ყუთებს გავხსნი. აუ, ესენი არის. What is this? არის Let them drink champagne. გამაგრილებელი ისა შუშხუნა ღვინო რომ. შუშხუნა ღვინოებისთვის ლამაზია. აა აპ. ეს მაგისთვის არის ეს რა? ეს არის მგონი. შენ თორე ჩემი აა წყლის ჭიქები არის ის? ხო, წყლის ჭიქები რა ლამაზია. ძალიან საყვარელია. და იქ უნდა იყოს თეთრი ღვინის ჭიქები. და წითელი ღვინო, სპონსორს არ გამოუგზავნია? სპონსორს წითელი ღვინო იმდენად უყვარს თვითონ სპონსორს, რომ არჩევს საუკეთესო ფორმის ჭიქებს და ჯერ, ნუ ეს მარტივი იყო ეხლა თეთრი ღვინისთვის და შუშხუნასთვის და აი წითელი ღვინისთვის ცალკე ვარჩევ და ნუ ეს ხო, ეს მარტივი შესარჩევი იყო და კარგი ძალიან. ძალიან კარგი. კიდევ რაღაცები კარგი, დარწმუნებული ვარ წითელი ღვინის სპონსორი ლამაზებს შეარჩევს ეს. სანთლისთვის. შანდალი თუ რა ქვია? საშანდლე. საშანდლე. აა ეს ის ნახე. რა საყვარელია. აა რაღაც ქარიშხლიანი უღელტეხის უღელტეხის ესეული სიუჟეტს მაგონებს. აა ეს არაფერი განსაკუთრებული საშაქრი არის. ეს ლამაზია. საშაქრი არის ესეც ყავის და ჩაის ისეთი რა. კონტეინერები. აგრეთ წოდებული შესანახები. არაფერი განსაკუთრებული. ლამაზია. What else? აა, ჭიქები. აა, ეს რა საყვარელია, ეს უფრო მაღალი ჭიქებია. აი მე ეგენი რომ გადაცვივდეს ახლა. არ, ვაუ. ეხლა ეგენი გადაცვივდეს. რა მოდი არ დაალაგო, მაგრამ მე შიგნია უკვე. აი ფანჯარა რომ მოერტყა. აი აქეთ გადმოვალაგებ. დედა მართლა ფანჯარა რომ მოერტყეს, ჩვენი სპონსორი დაზარალდება. ქართულად მე არ ვიცი რა ქვია, დასაფო. დასაფენები რა. არ ვიცი ქართულად რა ქვია. კაია. ლამაზია. სხვადასხვა ფორმების არის. სასაუზლოდ ალბათ. ეგ რა არის? ეს არის ეს არის ლამპა მაგიდის ნატურა. საძინებლისთვის. სანათ კი ეს საძინებელში ბებოს და ბაბუს ძველი. ძალიან საყვარელია. იცი? ეს სპონსორის იმ გემოვნებით. რა თქმა უნდა. ძალიან საყვარელია. მადლობა სპონსორს. ეს მეორეა. ნამდვილად ზრუნავს დურგლის სახლზე. ეს მეორეა. ნუ ეს შეიძლება ბევრმა იცის, ეხლა იცნობენ სად არის შეძენილი. ხო, მე არ ვიცი. მე არ ვიცი. კიდე გვაქვს ჭაღები ჩვენ. მოიტანო. დავამონტაჟოთ. ესენი ძალიან მოგვწონს. ეს ნანახი მაქვს, ეს პირველად არ ვნახე და ძალიან მოგვწონს. ხო, საღამო. სპონსორი. ხო! არა. ჩვენ არ ვიცით. მადლობა სპონსორს. ფრიად სპონსორი კიდე მოიტანს მე რაღაცა. ხელდამშვენებული მოვიდა ამ მოსვლაზე სპონსორი. თქვი ეხლა კიდე მოიტანს. არა, რა თქმა უნდა. ჩემი ფავორიტი? ფავორიტი ნივთი რომელია? ჩემი ფავორიტი არის ეს სანათი. ო მართლა? მომწონს ძალიან. ეს სანათი ჩემი ფავორიტი, ძალიან საყვარელია რაღაცა. რომელიღაცა ანიმაციის გმირი თუ მულტიკის გმირი რო არის, სანათი რო რაღაცა. ხო. არა. Pixar. იწყებ. ჩემი ფავორიტი არის ეს ხალიჩა. ჩემი ფავორიტია აი ეს თეფშები რო იყო რაღაცა სააღდგომო თეფშები. ნუ ესენი მომწონს ძალიან. კიდე ერთ ეს ძალიან საყვარელია. დავდოთ. ამას სააღდგომო პასკებს რო გამოვაცხობ, ამას დავალაგებ და კვერცხებს. მ? ხო, ეგ ძალიან საყვარელია. ეს სად მაქვს ნანახი არ მახსოვს. და მეტი ფავორიტი რა მაქვს ახლა? სხვა ყველაფერი მომწონს, უბრალოდ ეს ძალიან საყვარელია. ნუ ეს უფრო გვიანია და ხვალ რო გავაკეთებთ ჩვენ რაღაცა პატარა ის რო გვაქვს კერძი დაგეგმილი. მაშინ თან მაგ თეფშებს და იმებს გამოვიყენებთ და მაგიდაზე როგორ იქნება მაგასაც ვნახავთ, ხო? მე შეიძლება უფრო მოგეწონოს რომელიმე კონკრეტული თეფში. გამზადებული და სერვირებული როგორი იქნება ჩვენი ინვენტარი. და კიდევ ველოდები სპონსორს, რომ მოვა ხელდამშვენებული შემდეგ მოსვლაზე. კარგი. მადლობთ.